მას გადაცემაში ნახავთ კულინარიული მასტერკლასი. Როგორია ვეგანური ფილოსოფია? Ვეგანობა ჯანსაღ ცხოვრების სტილს არ ნიშნავს. შეიძლება იყოს ვეგანი და მხოლოდ შეწვარი კარტოფილი ჭამა დილაშუა დღეს სახამო. ხერა საყვარელი არის. და რა გიჭმევა? მიხარია რომ მოგეწონათ. მადლობა შენ. Ყველა ქართველისთვის საკმარისი იქნება თუ გეტყვით სად ვარ. ეს ენგურის ხილია. როგორ იმოგზაურა ვახომ აფხაზურ გემოებში? Арасамгял აფხაზური მჭადები. აფჩეპენამ. ვა, რა კარგია. ჩემი შვიდობიანი კულინარიული გზავნილი მზად არის. აფხაზეთში მოგზაურობა კი წინ არის. Როგორც ამბობენ, ყველაფერი გენიალური მარტივია. ეს ალუბლის ნაყინია ორცხობილით. ეს კი ლაიმის და ქოქოსის ნაყინი ვაფლით. Гурманია ერთ წუთში გასწავლით მათ მომზადებას. Კულინარიული ამბავი იმისა, თუ როგორ შეიძლება იქცეს ნებისმიერი გარემო სამზარეულოდ, ნებისმიერი კერძი გემრიელ მოულოდნელობად, ნებისმიერი ადამიანი კი კულინარიული ამბის გმირად. Ძალიან მაგარი გამოცდილება იყო, თქვენთან ერთად რო გავაკეთე საჭმელი. Гурмანიას წამყვანები კულინარიული ამბისთვის ერთიანდებიან. დღევანდელი კულინარიული მასტერკლასის სტუმარი არის ვეგანური სამზარეულოს შემზარეული ანა ტიკარაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. პირიქით შენ მადლობა, რომ გაგვიზიარებ, ასე ვთქვათ, შენ გამოცდილებას. დღევანდელ ვეგანურ მენიუში ჩვენ გვაქვს салати და დესერტი. მაგრამ ვიწყებთ დესერტით. ვინაიდან დესერტს ცოტაოდენი მაცივარში ყოფნა სჭირდება იმისთვის, რომ ფორმა მიიღოს და მაშინ, როდესაც დავამზადებთ салатს, უკვე მზად იქნება, რომ დესერტიც დავალყოთ. აჰა, ესე იგი ვიგებთ. კარგი, დავიწყეთ მაშინ. მოვამზადებთ შოკოლადის ტრუფელებს. აგვაქვს 100 გრამი თხილი. მოდახმარები გავარჩევ ფინიკს. ფინიკი საკმაოდ კალორიულია, ხო? რა თქმა უნდა, კალორიულია, მაგრამ ვეგანები ვინაიდან არ ჭამთ კარაქს, რძის პროდუქტს და ასე შემდეგ გვჭირდება კალორიები. აჰა, ეს პირდაპირ უბრალოდ კურკა გავაცალეთ. კურკა გამოვაცალოთ. ესეც დაახლოებით 100 გრამამდე. ესეც ერთი ჭიქა 100 გრამამდე. ვანილის ექსტრაქტი ვქნათ. რამოდენიმე წვეთი, ხო? მე ძალიან მიყვარს დარიჩინი და უშვები ხოლმე დარიჩინს. ვეგანურ სამზარეულოში არის ის, რომ არ არსებობს, რომ რაღაცა ნამცხვარი არ ამოვიდა, ჩავარდა. მარილი ხო ცოტა? გემოს ხო დაბალანსებისთვის მარილი, კაკაო. კაკაო რამდენი დავუმატოთ? 2 სუფრისკოვს. დიდი სიამოვნებით სუფრისკოვს დავუმატებ, რა თქმა უნდა. პრინციპში ეს როგორც ჩანს მოხალული კაკაოა და შეგვიძლია ერთიც საკმარისი. აი, ოდნავ უბრალოდ. ეხლა ვაბლენდერებთ. კი. Შესაძლოა მე ვნახე ძალიან ბევრი რეცეპტი დესერტების, რომლებიც არ წყვება, ძირი აქვს ხოლმე, მიგზით და თაფლით მომზადებული, ან სხვადასხვანაირად შაქრითაც შეიძლება, ან წებოვნება რო გქონდეს. იგივე ფინიკიც შეიძლება. ფინიკი, რა თქმა უნდა, მე მგონი ის მითი ნელ-ნელა მართლა დაინგრევა, რომ ვეგანური სამზარეულო ანიშნავს იმას, რომ იქნება რაც არადამაკმაყოფილებელი. ჩემ მომხმარებლების ერთ-ერთი საყვარელი კერძი, ზუსტად ეს ვეგანური ნამცხვარია ხოლმე, ხა განსაკუთრებით კენკრა შემოვიდა, უგემრიელესი კეთდება, შიფრძეზე, ქოქოსის რძეზე, მარცხვის კრემით დარაჩვეულებრივი გამოდის. აი, მე მგონი ამას ვეყავ, ხო? დავუმატოთ ბანანი. თუ ბანანი არ იქნება, ესეც არ არის პრობლემა. ბანანის მაგივრად ვაშლი შეიძლება, მსხალი შეიძლება, ნებისმიერი ხილი. კი, ჩვენ დიეტაში მთავარი არის, რომ ბევრი ხილი და ბოსტნეული მივიღოთ უმის სახით. ბევრია შეიძლება ვეგანი, მაგრამ ვეგანობა ჯანსაღ ცხოვრების სტილს არ ნიშნავს. შეიძლება იყოს ვეგანი და მხოლოდ შემწვარი კარტოფილი ჭამო დილაშუა დღეს სახამოს. ხო, და ეს არ ნიშნავს, რომ შენ ღებულობ სწორ ვიტამინებს. ხშირად არის რომ აი მე რაც გავხდი ვეგეტარიანელი დამართავდა ეს ან ვეგანი გავხდი და კიკათავი და ენერგია არ მაქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი არასწორად იკვებებიან. ამოიღებენ რაღაცა კალორიებს, რაღაც ნუტრიენტებს და არაფრით არ ხდება მისი ჩანაცვლება და მხოლოდ რაღაცა ძალიან პირი რაოდენობით საკვებს იღებენ. Ვეგანობა არის იდეოლოგია, ხო? არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც ვეგანი არის ცხოველების დაცვის გამო. არიან მეორე ტიპის ვეგანები, რომლებიც ამას აკეთებენ საკუთარი ეგოისტური ჯანმრთელობის კუთხით. სწორი კვება, კი, და ამას მერე რა თქმა უნდა ახლავს ის სარგებელიც, რომელიც არის ეკოლოგიას უფრთხილდებით, ამით ცხოველებს უფრთხილდებით, ეს ასე ვთქვათ დამატებითი სარგებელია, რომელიც გაამაგრებს კიდევ უფრო წებოვანებას მისცემს. ეს უკვე ხელიცვე, ძალიან კარგი არომატი აქვს, ფაქტურა ძალიან სასიამოვნო. შენ თვითონ როდის დაინტერესდი და როდის გაგიჩნდა ინტერესი ამ სამზარეულოს მიმართ და რატო გადაწყვიტა საერთოდ? 2011 წლიდან, რამდენი წელი გამოდი 7-8 წელია. მოხდა ისე რომ ცხოვრობდი ლონდონში, მე და ჩემი უფროსი გოგო და ერთ დღესაც ესე მომიწია მისთვის კატლეტის გამზადება. ღამე რომ დავწექი, აი თითქოს ეს კატლეტის სუნი მომდიოდა და დავდექი, დავიბანე ხელი, ეს კატლეტის სუნი ისე მომდიოდა, ეს ხორცი. მანამდე რაღაც აქ დედით განებივრებული, ასე ფარში ხელი არასდროს არ მქონია. ხო და ესე რომ თქვათ შემეზიზღა ეს სუნი ხორცის. ესე აი თავისით აბსოლუტურად ჩემო ორგანიზმა თვითონ მითხრა რომ შენ აღარ გჭირდება ხორცი. ხო რაღაც ვიფიქრე ხო ის მოხდა. აი აბსოლუტურად ერთ ღამეში კი. მერე დავიწყებ აი მე რახან ხორცს ავჭამ, ეხლა უნდა ვჭამო ბევრი თევზი თქო და იმდენი თევზი ვჭამე რომ ერთ-ერთ თევზში თევზიც უბრალოდ შემცირდა. მერე გადავედი რახან თევზს ავჭამ, ეხლა ზღვის პროდუქტს უნდა მივეძალო თქო. მაგრამ ის ზღვის პროდუქტიც მალევე ვეღარ მიიღო ჩემო ორგანიზმა და მე ნელ-ნელა კვერცხი და აი კვერცხი ნამსხვრევში რაშიც ურევია, ის ამოვიღე, მე შაქარი ამოვიღე. ხო და შაქარზე მიდოდა მე გითხა, ამაში ხა ჩვენ შაქარი არ გამოგვიყენებთ. ჩემ სამზარეულოში შაქარი არ არსებობს და ასევე არ არსებობს ფქვილი, ანუ გლუტენს რაც შეიცავს ეს არ ხდება. მივცეთ ფორმა? კი, შეგვიძლია მივცეთ. ქოქოში რამდენიმეს ერთად ვყრი ხოლმე. ჩავყარო ხო? გურმანია რო გავსინჯო პატარა სანამ მივარ. ასევე ეხა ეს შეგვიძლია თამთა ამოვავლოთ კაკაოში და იქნება უფრო ტრუფე, ესე ქოქოსის ნაწილი, ისე ნაწილი აქვს. ასევე შეგიძლია დააჩოპეროთ მზესუმზირა გოგრის თესლით და იმაში ამოვავლოთ. ანუ ბევრნაირად შეიძლება. ძალიან გემელი და სიტყვა ბანანისგან. ბანანისგან ხო არასდროს რო არ კონდეს, კი. ფინიკი ძალიან ტკბილია. და აი ბოლო წლებია, რაც უკვე მოხდა ამ რძის პროდუქტის, ასე ვთქვათ, ამოღებაც და ყველის გარეშე ალბათ ისეთ რა გემრიელ კვალს ვაკეთებ. თხილეულისგან, რომელიც არის ფერმენტირებული, უამრავ კეთილ ბაქტერიებს შეიცავს, რომელიც მონელეებისთვის გემოც ნუტრიციულ საფუარი შეგვიძლია ესე ვთარგმნოთ. ყველის მოსაძლევს პროდუქტს და ძალიან გემრიელი გამოდის. ყველაფერი ეს ჩემი კულინარიაში გადასვლა დაიწყო იმით, რომ ვიყავი იტალიაში, მილანში, ერთ-ერთ არაჩვეულებრივ უმი ვეგანური რესტორანში. მე მაშინ გაოცებული დავრჩი, როგორ შეიძლება ჭამო რავიოლი იტალიაში და იყოს სტაფილოს ცომი, იყოს უმი და ასე შემდეგ. და მე ალბათ 1-2 წელია, რაც სწავლობ ამ მიმართულებას. ამერიკაში არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი სკოლა უმი ვეგანური მიმართულებით. იმ სკოლის კურსს დამთავრებული ვარ. ჩვენ აქ ესე ექსპრონტად გავაკეთეთ, მაგრამ სახში, როდესაც მე ამას ვაკეთებ, მე ვიყენებ ხოლმე აქტივირებულ თხილს, რაც გულისხმობს იმას, რომ თხილი ჯერ წყალში არის 12 საათი მე დეჰიდრატორში 24 საათი ვაშრობ. რატო ქვია ამ სამზარეულოს უმი, ხო? 46 გრადუსზე მაღლა, როდესაც ტემპერატურა ადის, ის ფერმენტები, რაც აქვს პროდუქტს, ნებისმიერ ბოსტნეულს თუ თხილეულს იკარგება და ასეთ შემთხვევაში აქტივირებული თხილი, როდესაც არის პირიქით დადებითი, რაც იგივე ცილა, მაგალითად, რაც არის ჩება ეს ყველაფერი. უფრო მეტი ხდება და შეთვისება უფრო ადვილია. დაუშვათ, როდესაც შეჭამ ერთ კვს თხილს და ერთ კვს აქტივირებულ თხილს სხვადასხვა რაოდენობით ცილას მიიღებ. ეხლა მათი ვარ შევინახოთ, კარგად გამაგრდება. დაახლოებით 9 საათი. 9 საათი სავსებით საკმარისია. მანამდე სალათიც მომზადდება. რამდენიმე წუთში ნახავთ ვახოს კულინარიულ მოგზაურობას აფხაზურ გემებში. 2 წუთში მომზადებულ ალუბლისა და ლაიმის ნაყინს და 2.5 მზარეულის კულინარიულ ამბავს. ძალიან მაგარი გამოსილება იყო, თქვენთან ერთად რო გავაკეთე საჭმელი. გვაქვს მოსნეული სალათის ფოთლები და ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი არის ნორის ფურცელი, ხო, რომელიც არის ზღვის მცენარე და სხვათა შორის ჩემთვის აქვს თორედ აი ზღვისა თევზის გემო. პრინციპში ეს სუში ვისაც უყვარს, იმას ეს გემო მოეწონება ნამდვილად. Უბრალოდ რომ არ გვეგონოს რომ ვეგანები მარტო კიტრი და პამინდრის სალათს ვჭამთ და ამ მოცემულობით და ამ ვიზუალით, ამიტომ რაღაცა ეს ნორის ხვეული მინდა გაგიზიაროთ, რომელიც ვიზუალურად ლამაზიც არის და რა თქმა უნდა გემრიელი. კარგი, დავიწყოთ. პირველ რიგში თუ გინდა მე სტაფილოთი დავიწყებ. ბატონო, პრინციპში რაც გჭირდებათ, ამიტომ ეს არის რომ ყველა ბოსტნეული წვრილად ესე ჟულიანის ფორმით უნდა დავჭრათ. აქაც იმპროვიზაცია შეგვიძლია, არა აქ მნიშვნელობა, იქ სტაფილო იქნება, ბულგარული ავოკადო კიტრი, უფრო მეტი, უფრო ნაკლები, როგორ ვისაც რა უყვარს და ვისაც რა აქვს ხოლმე სახში, იმის მიხედვით შეიძლება იმოქმედოს. ანუ რაც შეიძლება მეტი ბოსტნეული გახვეული ნორში. დავჭრათ ყველაფერი. ავოკადო ძალიან ძნელი ასარჩევია ხოლმე, როგორც წესი, თუ არ არის წიფე, ფაქტიურად გემო არ აქვს. Რამდენად მარტივია საქართველოში, რომ იპოვო, აი ის ჩამანაცვლებელი ინგრედიენტები რომელსაც გამოიყენებენ ხოლმე ვეგანურ სამზარეულოში. Თამთა, რა თქმა უნდა, არის რიგი პროდუქტებისა, რომელსაც აქ ვერ ვშოულობთ და მაინც მიწევს გამოწერა. თუმცა, აი რომ შევადარო, რა იყო 2 წლის წინ, როდესაც მე ჩემი სამზარეულო დავიწყე და რა არის დღეს, ძალიან დიდი სხვაობა. Თუნდაც ეს ულამაზეს დინას ტურციის ყვავილები. მე როდესაც გავდიოდი ესპანეთში ზარეულის ტრენინგს, ყველა კერძს ვაფორმებდით ულამაზესი ყვავილებით და ისევ ტრობდი რომ როდის იქნება რომ ხო მეც შემეძლოს რომ საქართველოში ეს გავაკეთოთო. მე იყო პერიოდი, როდესაც მაგალითად ღივებს მე თვითონ ვაკეთებდი. ზრდიდი? ხო, ზრდიდი, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა და ეხა უკვე მაქვს ეს ფუფუნება რომ არსებობს ადგილი, სადაც შემიძლია რომ ეს ყველაფერი შევიძინო. კარგი, ლამაზი წითელი ბულგარული ეს სიგრძეზე მოუჭრათ. დანადგარები თუ გჭირდება სპეციალური იმისთვის რომ აი რაც თქვით ხილზე რო სჭირთ შეიძლება ფერმენტირება გააკეთო აი ეს ну შიზრძე ალბათ ყველაზე მარტივი არის ხო შედარებით სპეციალური ბლენდერი გჭირდება პრინციპში აქ არის ბლენდერი საჭირო რომელიც მიქსერის ჩანაცვლება დეჰიდრატორი საჭირო რომელიც ღუმელის ტრადიციული ღუმელის ჩანაცვლება და შემდეგ უკვე ინგრედიენტები და სხვადასხვა პროდუქტები ხო ის ვინც დიეტაზეა, ის ვინც არ ჭამს შაქარს, დიაბეტი აქვს. მე მყავს მაგალითად ერთი კლიენტი, რომლის შვილიც არის აუტიზმით დაავადებული და მისთვის არ შეიძლება გლუტენი და ძალიან უყვარს ამ ბავშვს ტკბილეული და ნუ ნამცხრებს და რაღაცებს ვერაფერს ვერ ჭამდა და ეხა ისეთი ბედნიერია და ესე მიყვება ხოლმე რომ როდესაც ვიტყვირო აი ხვალ მოვიტან ნამცხრს ითვლის ხოლმე საათებსო დარჩა ამდენი წუთი ამდენი წამი ვიდრე მოვა ჩვენი ნამცხვარიო ასე რომ მარტო ვეგანებისთვის არ არის ეს სამზარეულო მათთვის ვისაც ცხოვრების ჯანსაღ წესმის რა თქმა უნდა. Რა აღმოაჩინე საიტები და აღმოაჩინე რეცეპტები, რომლებიც ვიზუალურად არაჩვეულებრივად გამოიყურება და იმდენი კარგი დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, თვისებები ქონდა ამ კერძებს. მივხვდი, რომ ეს ჯერ კიდევ ის სფეროა, რომელიც არ ვიცი და ძალიან ბევრი რამის შესაძლებლობები აქვს. და შენ ხარ ის ადამიანი პირველი, ასე ვთქვათ, ვინც აი ეს ყველაფერი რაც რეალობად აქცია. კი, მართლაც, აი რომ გასინჯა აი ესეთ საკვებს, აი თუნდაც დესერტებს, მე ძალიან ძნელია რომ სტანდარტულ დესერტს დაუბრუნდე, იმიტომ რომ გემოს რეცეპტორები იცვლება და სხვანაირი სიტკბო გინდება. კი, არა ის ყველაფერი მიჩვევაზეც ხომ არის. ეხა ნიახურის ძირი უკვე მთელს მსოფლიოში არის ესეთი ტენდენცია მათთვის ვინც არ სვავს ალკოჰოლს და უამრავი ადამიანი ვინც ჯანსაღ ცხოვრებას მისდევს უკვე უარს ამბობს ალკოჰოლზე მათთვის უკვე კლუბებში ბარებში შემოდის ესეთი პროდუქტი როგორც არის კომბუჩა ეს არის ფერმენტირებული ჩაი რომელსაც აქ კვასის გემო და არის ფერმენტირებული ანუ სავსეა კეთილი ბაქტერიებით და უამრავი კოქტეილი კეთდება სწორედ ამ ამის ბაზაზე. კი. და მე ნუ სახში მაქვს ეს ისე აი ამის არომატია, ძალიან ძლიერი და არაჩვეულებრივი. მე მგონი მზად ვარ. სათვალე როგორი ფერადია, ხო? მოდი გადავიტანოთ ერთ რამე დიდ თეფშზე. აუ ნახე რა კაია. დავიღებთ ნორის ფურცელს. Მოდი. ერთი შენ, ერთი მე. Салатის ფოთლებს ამოვუფენთ, რომ თან ლამაზი იყოს და თან რაღაცნაირად უფრო შეკრას. აბა შენ გიყურებ. ხო, ესე მაგალითად ის დავაფინოთ ლამაზად. მოკლედ არავინ არ თქვას, რომ ვეგანები გურმანები არ არიან. კიტრი, ავოკადო, სხვადასხვა ვიტამინებს შეიცავს ყველა და ასევე გვინდა ცოტა მარილი, შეგვეძლია სეზამი, შავი სეზამის მარცვლები, გვინდა მიკრომწვანილი. ეს მიკრომწვანილი ჩვენ არაერთხელ გვნიშნავს, რომ აი ამ პატარა მიკრომწვანილში არის საკმაოდ ძლიერი გემო. აქვე გვაქვს ესეთი ულამაზესი ნასტურციის ფოთლები, რომელსაც წიწმატის გემოა. ხო, წიწმატის გემოა. დავისველოთ ხელი, რომ ეს ნორი კარგად მიეწებოს ერთმანეთს. და ვიწყებთ გადახვევას. სკვალიც შეგვიძლია ჩავდოთ. ნახე რა საყვარელი არის. და რა თქმა უნდა, ამას ძალიან უხდება სოიო სოუსი. კარგი, მოდი სერვირება გავაკეთოთ, ორივე დავდოთ. დაგჭირდება სოიო სოუსი. რა ლამაზია. შეგვიძლია ეს მივირთოთ დესერტად ჩოკოლადის. დესერტი უნდა გამოვიღო, ახლა დესერტი, რომ მე ორივე ერთად გავსინჯოთ. ყველაფერი გვაქვს. ზაფხულის სიხარული ქვია ამას. ეხა ამ შემთხვევაში ხო, მჯობესია ასე. აიღე. პირველ რიგში ლამაზად გამოიყურება ეხა გემო. ძალიან გემრიელია. და მინდა გითხრა, მართალი იყავი, რომ салатი აი ამ სახით ბევრად უფრო გემრიელად იჭმევა, ვიდრე უბრალოდ თეფშზე გაშლილი ნორის ფურცელი ძალიან მოუწა. კიდევ უფრო პიკანტური გახადა და ნასტურცია. ნუ ეს ხო ცალკე აღმოჩენა და სოიო მეს ყველაფერი შეკრა. და რაღაცა ეს აზიური გემო, რაც უნდა კონდეს ნორის салатს სუშისკენ, მაინც გემრიელი ლანჩი ჯანსაღი. მოკლედ ეს ერთი აღმოჩენა ჩემთვის. აუცილებლად გავითვალისწინებ და ალბათ ძალიან ხშირად მოვამზადებ ხოლმე აი ამ ფორმით салатს. და ყველაზე ტკბილი ნაწილი დესერტის დროა. აუ, ეს რა არის თურმე? აი როგორც თქვი, ნუშის რძე, მე ყავას ბევრი წელია უკვე ამსვავ, ვსვავ ციკორის. ციკორი, ნუშის რძე, რომელიც რაღაცა გემრიელი კაპუჩინო, ეს დესერტი, არაჩვეულებრივი კომბინაცია იქნება. აი, ისეთი ბალანსი არის გემოების. კაკაო, ბანანი, ფინიკი, ქოქოსი და ეს თხილი ისე კარგად ჰარმონირებს ერთმანეთთან და ძალიან ზომიერი სიტკბო აქვს, ძალიან ნაზიდარბილი ფაქტურა. რაც თავარია ტკბილის და ამ ტრუფელის მოთხოვნილებას, რაც არის ძალიანაც ესე იგი გიმაღოთ. და ხშირად გაგიგიათ, რომ ეს სერი ძალიან სასარგებლოა, მაგრამ ძალიან უგემურია. აქ სელს არ ჭამ, თუმცა ეს სერის რაღაცა გემო დიდად არის გრძნობა. აუ, ძალიან ბედნიერი ვარ. მიხარია რომ მოგეწონა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, რომ მომეცით საშუალება, რომ აყურებლებს გავუზიარო ის, რაც უკვე ვიცით ჩვენ. და მინდა თქვა, რომ მართლაც მომავლის კულინარია მე აი ესე მესახება ამ სტილით. ძალიან კარგი, დიდი მადლობა შენ. კულინარია ჩემთვის არის ბედნიერებისკენ მიმავალი გზა. ვინაიდან ის რასაც ვჭამთ, ისე გრძნობთ, ისე მოქმედებთ, ისე ვფიქრობთ. ჯანსაღის საკვების მიღება და მომზადება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს გონებრივ, ფიზიკურ სიჯანსაღეს გვაძლევს და გვაბედნიერებს. ერთი რომელიც ბავშვობას მახსენებს ალბათ არის შემწვარი კარტოფილი, ოღონ აი განსაკუთრებულ გარემოში ბებია ჩემი, როდესაც კარაქში შემწვარ კარტოფილს ესე თითებით კარგად მოჭყლიტავდა, შემდეგ კარაქში კარგად ჩააწობდა და მერე თავისი ხელით მაჭმევდა. Ბოლო დღე რომ იყოს დედამიწაზე ვივახშმებდი ალბათ ჩემივე სამზარეულოში, ვინაიდან ამ ბოლო დროს, როდესაც გარეთ მიწევს გასვლა და ვახშმობა ყოველთვის რაღაცა დაუკმაყოფილებლების განცდით გამოვდივარ ხოლმე და ისევ ჩემ სახლში მე რაც მიყვარს იმეებს მომიმზადებდი. Ვეგანური სამზარეულო სამ სიტყვაში რომ დავახასიათოთ, ჩემთვის ეს სიტყვებია ჯანმრთელობა, ტოლერანტობა და გარემო. გურმანიის მაყურებელს ვურჩევ მიირთვას მეტი ხილი და ბოსტნეული უმის სახით. ამაზე კარგს ვერაფერს ვერ დააგემოვნებთ. Რამდენიმე წუთში ნახავთ ვახოს კულინარიულ მოგზაურობას აფხაზურ გემოებში. 2 წუთში მომზადებულ ალუბლისა და ლაიმის ნაყინს და 2.5 მზარეულის კულინარიულ ამბავს. ძალიან მაგარი გამოსილება იყო, თქვენთან ერთად რო გავაკეთე საჭმელი. ახლა ამ წუთას ბევრი რამის თქმა მინდა, მაგრამ ვფიქრობ ყველა ქართველისთვის საკმარისი იქნება თუ გეტყვით სად ვართ. ეს ენგურის ხილია. მხოლოდ ამ ხილის გავლით მოხვდებით ჩვენ აფხაზეთში. აფხაზეთისკენ მხოლოდ ენგურის ხილის გავლით. აფხაზეთი ეს ის მიწაა, რომელიც დღემდე ინახავს ქართულ ისტორიას, ქართულ ოჯახებს, ქართულ გემოებს. ქართველებისთვის მიუცნობელი ქართული მიწაა. ამ ქართულ მიწაზე მოხვედრის უფლება სხვა ქვეყნის მიერ გავლებულმა საზღვარმა წაგვართვა. სწორედ ამიტომ, რამდენადაც ახლოსაა აფხაზეთი, იმდენად უფრო შორს არის ის ჩვენგან. აქ თავდება სოფელი რუხი და იწყება რთული გზა აფხაზეთამდე. აფხაზი გვარის თამამალის ცხოვრება სამშობლოში, სამშობლოს გარეშე. დღეს ჩვენი მასპინძელი ქალბატონი ლეილა ჯოპუა, რომელიც ჩვენი კულინარიული გიდი იქნება აფხაზურ გემოებში. დღეს რა კერძებს მომზადებთ? მე ძალიან მიყვარს მეგობრების სამზარეულოს და აფხაზურად გეტყვით, აქტუიჟ მოხარშული ქათამი, ამოვლებული აფხაზურ აჯიკაში. აქტუიჟ? აქტუიჟ. აქტი არის ქათამი და აქტუიჟ არის მოხარშული ქათამი, მე იმას აჯიკაში გავაკეთებ. ამგიალ არის ჭადი ჩვენებურად და არასამგიალ ნიგზიანი ჭადი. აჰა, ანუ აქტუიჟ და არასამგიალს მოვაკეთებ დღეს. და კიდე გავაკეთებ აფჩაფანა. სადაც გამოსათმარია, მაგრამ აფჩაფანა. აფჩაფანა, ესე იგი, ყველი არის აფჩაფანა არის გადაზელილი. მეგრულ სამზარეულოს ძალიან გავს აფხაზური სამზარეულო, მე ამიტომ სამეგრელოში საჭმელს გაკეთება არ გამჭირვებია, მაგრამ ცოტა რაღაცა ნიუანსები არის განსხვავებული. ჩვენ ახლა წყალი ადუღდება და ქათამი ჩავდოთ, მოსახარშად წყალს შევამოწმებთ. კი ბატონო, წყალიც დუღს. კარგი. ეხლა მე მოხარშავ აქტის, პირდაპირ ჩავდოთ. ეს არის ოჯახის ქათამი. ძალიან მალე მოიხარშება დაახლოებით 9 საათი დასჭირდება, ხო? კი. 9 საათი 40 წუთი მაქსიმუმ. ყველი უნდა იყოს ახალი, მაგრამ მოსული. ჭინტი ყველი, მაგრამ კარგი მოსული ყველი. წვრილად დაჭერი ყველი. უმარი და ჭინტი ყველი. კრაჭუნობს. კი. ყველი როგორ არის აფხაზურად? აშ. და ჩვენ ახლა ვაკეთებთ აშ ჩაფანა. ესე იგი ყველი გადაზელილი. გადაზელილი, ხო. აშ ჩაფანა. ცოტა ძნელია ჩვენი ენა. სალაპარაკოთ, მაგრამ საინტერესო ენაა საკმაოდ. თუ დაბადებიდანვე ყურში არ გესმის მე სასწავლა ძალიან ძნელია იმიტომ რომ ჩვენ 66 ბგერა გვაქვს აჰა 66 ბგერა 66 ბგერა გვაქვს ხო ესე გძლად ხო სავალალოდ ხო სწორედ უჭრი რაც უფრო წვრილად დაჭრი ისე უფრო მალე მალე მოიხარშება დადნება დადნება უფრო ჭკარა ყვითელი სიმინდის ფქვილი ძველად ამატებდნენ სოიას პილსაც აჰა რითი განსხვავდება თქვენი ასეთი აფხაზური სამზარეულო ქართულ სამზარეულოსგან თუნდაც აი მეგრული სამზარეულო რო ავდივარ დამახასიათებელი ალბათ არის ის რომ ძალიან გვიან შემოვიდა ის ელექტროენერგია გაზი რაღაცა და საჭმელი კეთდებოდა შუა ცეცხლზე აუცილებლად ოჯახში იყო ფაცხა ყველას ჰქონდა ეს ფაცხა ფაცხაზე ყოველწუთს იყო გამზადებული შეშა ცეცხლი ეს იყო გასათბობით გლეხების და თითქმის ყველა კერძზე მზადდებოდა ფაცხაში ცოტა მარილი ცოტა სოდა გაუკეთოთ მაწონს მაწონს უკეთებს სოდას ადგილზე ცოტას აფოვდება ესეც არის ოჯახში გაკეთებული ჩემმა დამო ამზადა წუხელ დარჩენილი მაწონში შეიძლება გაუკეთო პიტნიანი სუნელი უბრალოდ ყველის გარეშე კიდე მას ძირძ ქვია და ისე მიირთმევდნენ ჭადთანაც შეიძლება ღომთანაც შეიძლება ძირძ არის ეს პიტნიანი სუნელით გამზადებული მაწონი ხო ძირძ 1-2-3 კვერცხი დაუმატოთ შეკრავს და უკეთესი იქნება და რა თქმა უნდა გახეხილი მიგოზე ასეთი რეცეპტით, ასეთი ტექნოლოგიით მე ჭადი ჯერ არაზოს არ მომემზადებია. იქნება მსუხე და ძალიან გემრიელი. ფაფუკი იქნება თავარად. ფაფუკი იქნება კი. ფაფუკი იმიტომ რომ თვითონ ეს ყვითელი სიმინდის ფქვილი კიდე ძალიან სხვანაირია. მე თეთრი სიმინდის ფქვილისაგან კიდე გამიკეთებია ხშირად ეს, მაგრამ სხვა გემო აქვს. სხვა გემო აქვს კი. ეს ყვითელი სიმინდი მაინც სხვანაირია, ხო? და მე ზეთში გამოვაცხობ ამას ტაფაზე. მე ამას უბაში ქათამ შევამოწმე. აჰა, ძალიან კარგად იხარშება. ლელა დედა, აფხაზეთში სად დაიბადეთ? აფხაზეთში მე დავიბადე, კვარჩელში. სოფელში დავდიოდით ყოველს აფხაზ ბებიასთან და იქ სოფელში უფრო გავიცანი აფხაზეთი, იმიტომ რომ კვარჩელში უფრო შერეული ოჯახები ვიყავით და კვარჩელში რუსულად საუბრობდით. სოფელში რო წავიდოდი, იქ უფრო აფხაზურად საუბრობდით და იქ აი ეს აფხაზური სამზარეულო, აი ეს გემოვნებები ყველაფერი ბებია ჩემისგან ვისწავლე. ყველაზე მეტად რა გენატრება კვარჩელიდან აფხაზეთიდან? ბევრი რაღაცა მენატრება იქ, ბევრი რაღაცა დავტოვე, დაუტერალი ბიძაშემი, მამიდაჩემი, ბიძაშვილები, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემი სოფელი და მამაჩემის სასაფლაო მენატრება. ახლა ის წყალისად უღებული იქნება ალბათ და ყველი გაუშვათ წყალში. სულ? კი, ყველა ჩააგდო. კილო შეიძლება არ იყოს ასე 700-800 გრამი იქნება ალბათ. 700-800 გრამი. გებჟალიას რო გამოიტანენ, გებჟალიას უკეთებენ სუნელს და ამას ჩვენ ახლა სუნელს არ გავუკეთებ. მარილს იქ მოვაყრით ახლა და უბრალოდ დავწნით პატარა-პატარა ლამაზ ფორმას მივცემთ. ეს არ არის ღომთან მისატანებელი, ეს არის ჭადთან მისატანებელი. ღომთან უფრო ხმელ ყველს ხმარობენ. ამოვიდა ყველა? კი. კი, გონი ამოვიდა. კი. ახლა მარილი ამას უკვე აქვს გაკეთებული. აფხაზური აფშეფანა. ხო. და მივცეთ სხვადასხვანაირი ფორმები. შეიძლება დავწნათ. მე ასე მგონია რომ ამას უფრო ბავშვებს გასართობად. გასართობად უფრო მაგალითად ჩემი შვილიშვილები რამე ამას რო გაუკეთებ უფრო ჭამენ. რა ლამაზია. აი ასე დავდოთ ეს ახლა გაცივდება და მე ფორმას არ შეიცვლის. ახლა აქ შეგვიძლია მესამეც გავუშვა და ნაცნავები დავწნათ სულ ნაცნავებით. აი ასე. ზედმეტი მოვაშოროთ, ისიც დავაბრუნოთ. მე ასეთ ყველს ისევ ჩამოკიდებდნენ და გაახმობდნენ შებოლილად დაუშვათ ჭამის დროს გადარჩა ხო შეიძლება გაუშვათ ცეცხლზე და შებოლილი მე ღომთან ეს არ უნდა გაცივდეს არ უნდა გაცივდეს თორემ მე არ გაიწელება ბებია ჩიტებსაც გვიკეთებ და ბანტებსაც გვიკეთებ და ათასნაირ ფორმებს გვიკეთებ და აფხაზური აფჩეპენა აი, ახლა კარგად გამოვიდი. ბოლოს როდის იყავით აფხაზეთში? კი, გალში დავდივარ. ნათესავებიც მყავს და გასვენებაზე ქორწილში რაღაცა და იქით 92-ში ომი რო დაიწყო, იმის წინა დღეს ვიყავი, მის შემდეგ არ წავსულვარ. ეს ზეთი ბევრი დავასხა? არა, ბევრი არ დავასხა, ბევრი მაინც და მაინც არ გვინდა. აფხაზური მჭადები. შეიძლება კოვზი წყალში ან ზეთში დაასველო, რომ არ მიიკრას, ხო და მარტივად რო გააკეთო უფრო. ამაზე ოქროსფერი გამოდის. არასამგალ. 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 Mebori katamits uke moxarshuli ikneba savaraudat. Shevamotsmot ara. Shevamotsmot. Rodesats moshordeba xortsi. Ho. Am pexis dzvals moxarshuli. Sadar bilatski chavida, magram memgari tsota xali. Ho, erti pexi mzat ari, meore tsakla brot gadavabrunot ase da. Tsakla erti xoti tsoti da mzat ikneba. Agla chon avigot is cheni ara samgyal. Debt gaxurebu uke gatsxelebu apaze. Ახლა ამოვატრიალოთ. Შეიძლება ადრეა? არა, კარგია. კარგია, კარგი. ქათამს მე მგონი მარილი რო გაუკეთოთ უკვე დროა, ხო? კი, მარილი გაუკეთოთ, სანამ ეს ჩვენი არასამგალ მზადდება. მზადდება, მანამდე აქტუიჟი კიდე მზად იქნება. დღესასწაულებზე რა კერძებს ამზადებით? დღესასწაულებზე მე მახსოვს აღდგომა. აღდგომას აუცილებლად ჩავდიოდით სოფელში ბევოსთან. სალოცავი ადგილი იყო. Ყველა ოჯახს მიქონდა რამდენი ოჯახის წევრიც არის. Იმდენი ხაჭაპური. Აუცილებელი არ იყო ხაჭაპური ყოფილიყო ყველიანი. შეიძლებოდა ნიგბზიანი, ნიგოლში ურევდნენ ცოტა შაქარს და ნიგბზიანი ხაჭაპური კიდე იყო. იბებია ჩემი ამზადებდა მაგას პასუხს. და კუჩხარის ბედობას რო ვეტყვით, ჩვენ სამეგრელოში კუჩხა იციან. და იქ აფხაზეთში რამდენი მამაკაცი იყო ოჯახში, იმდენი მამალი დაიკლებოდა იმ დღეს. და აღდგომაზე აუცილებლად შეჯიბრება მოეწყობოდა უხუცესი ქალბატონები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ სირბილში, დინარეზე გადაასვლაში და ყველაზე მოხუცი იყო იქ ახლოს ცხოვრობდა ჩვენთან 127 წლის მოხუცი იყო, მაგრამ იმ მოხუცებში ის ყველას ჯობდა. ყველას პატარა-პატარა ქალი იყო, სუსტი ქალი, მაგრამ ძალიან მოქნილი იყო. აფხაზური ოლიმპიადა. აა, ამაზე ტრადიციებია. კი, კადამი მოხარშული ეთყობა. Ეს არის ბულიონი, უნდა შევინახო, ჩემ ვარიაციაში დამჭირდება. კი ბატონო, ეს უკვე შეიწვა კარგად. შეგიძლიათ ახლა ყველი შემოალაგოთ. არა, მალე ამაზები გამოვიდა. აქედან ასე. ახლა უკვე რო გაცივდა, აწი ფორმა არ დაირღვევა ამას. არა, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თბილი ყველი გადავახვიოთ, ხო? და ახლა მას დავჭრეთ ნაჭრება და წავუსვამთ აფხაზურ აჯიკას. ძალიან მაინტერესებს, რითი განსხვავდება აფხაზური აჯიკა მეგრული აჯიკისგან? იმით რომ ალბათ ცოტა უფრო მეტი პიმპილი აქვს. აჰა. იმიტომ უფრო მწარეა ჩვენი აფხაზური აჯიკა. მეტ ნიორს უკეთებთ ჩვენ და ცოტა ძმარს. სამეგრელოში აკეთებენ სუნელს, აჯიკას, ხორცის სუნელს ეძახიან ამას და არის კიდე მეორე სუნელი, მწვანე სუნელი. ლობიოსთვის და ბოსნეულისთვის რო ხმარობენ. იქ აჯიკა არის ერთი. იმ წითელ აჯიკაში ურევენ ცოტა თავიდანვე გაკეთების დროს ნედლ ქინსაც და ნედლ ოხრახუშს თავიდანვე, თორემ დანარჩენი ხმელი სუნელები იგივე არის. მე ბევრი წელიწადი ვფიქრობდი, რატომ არ არის აქაური გაკეთებული აჯიკა ისეთი როგორც იქ. და მივხვდი ბოლოს რომ შებოლილი პიმპილი არის. შებოლილი პიმპილი. იმიტომ რომ ფაცხაში ინახავენ იმ პიმპილს, იქ კვამლი არის, შებოლილი არის და არ ირეცხება ის პიმპილი, იწმინდება სველი. წესით, სველი ჩვლით რომ წყალი არ გაყვეს აჯიკას და აი მე ვფიქრობ რომ ის შებოლილი პიმპილი აძლევს აჯიკას მერე სხვანაირ გემოს. ავიღო ცოტა სუნელი, მოურიოთ და მორჩა. ერთი სავსე ჩაის კოვზი, აფხაზური აჯიკა. ერთ ხათამზე. არომატია ძალიან კარგი. მე ძალიან მიყვარს ცხარე. ხარეს რო ჭამდნენ აფხაზები, იმიტომ ცხოვრობდნენ ბევრი წელი. ხო, ხო. აფხაზური დიეტა იყო პიმპილი, ჩოვლებრივი ლობიო, ასეთი ხორცები და მაწონი. და ეს თეფშზე გადმოვიტანოთ, ხო? დიახ. ესე. ჩვენი კერძებიც მზად არის. სად არის? შეგვიძლია გავსინჯოთ. კი ბატონო. აქტიჟით დავიწყოთ. აქტიჟი ჩანგალი არ უნდა. ხო. გადამიღოს. ხარია. კი, ცხარე იქნება. ეს შემიძლია ყოველდღე ვჭამო. ხო, მას შეგიძლიათ მიატანოთ. ჭადი. არის სამგარ უნდა გავსინჯო. რბილია. ფერიც ძალიან საინტერესოა. ამას ყოველი. ვა, რა კარგია. ძალიან განსხვავდება მჭადისგან. კი, განსხვავდება მჭადისგან, ახლა იმიტომ რომ ამას ნიგოზი აქვს. აფ, ჩეფენა. გადასავალი გემო. ჩემთვის როგორც მოგზაური კულინარისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აფხაზური კერძები მომემზადებინა აფხაზ ქალბატონთან ერთად. ძალიან მესიამოვნე რომ მე თქვენ ამაში დაგეხმარეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და თქვენს ოჯახს. ძალიან გემრიელია ყველაფერი. თქვენ სულ წარმატებებს გისურვებთ. კულინარიული გზავნილი ქართულ-აფხაზური ოჯახიდან საზღვარს მიღმა მცხოვრები ხალხისთვის გაგზავნილია. ახლა ენგულის ხიძე ბრუნდები, აფხაზეთთან ყველაზე ახლოს. Ჩემი ვარიაცია უნდა მოვამზადო. აქ მაქვს მე ის ინგრედიენტები, რომლებიც ძალიან ხშირად გვხვდება აფხაზურ სამზარეულოში. ქათმის ფილე, ეს უკვე წინასთან მოხარშული მაქვს და ამას კარგად დავძენძავ. ქათმის ფილე მაქვს მე აქ დაახლოებით 300-400 გრამი და თავისთავად ქათმის ბულიონი, რომელიც შიგთავს ძალიან რბილს და არომატულს გახდის. ლეილადეიდან გამომატანა ძალიან გემრიელი აფხაზური აჯიკა. ძალიან ცხარი არ მინდა რომ გამოვიდეს, ამიტომ გამოვიყენებ ნახევარ სუფრისკოს აჯიკას. Ქათმის ბულიონი, ავიღებ ცხიმს, სამი სუფრისკოვზი, აურევ და თვითონ ბულიონი. ძალიან არომატულია. ქათმის ბულიონი დაახლოებით 100 მილილიტრი. უკვე წინასწარ გატარებული ნიგოზი, ნიგოზი საქართველოში ყველა სამზარეულოში გვხვდება, როგორც კახეთში, ისევე სამეგრელოში და თავისთავად აფხაზეთში. Დაახლოებით 150 გრამი გვერდზე გადავდებ, უფრო არომატული რო გახდეს, რაც მეგრულ სამზარეულოს ძალიან ახასიათებს. ეს არის პიტნა, პიტნის ფოთოლი და სხვათა შორის აფხაზები ძალიან ხშირად იყენებენ პიტნას როგორც მაწუნში. ეს იქნება ძალიან არომატული კერძი და თავისთავად ნიორი. ნიორს ბევრს არ გაუკეთებ, იმიტომ რომ მინდა რომ პიტნის გემო უფრო იგრძნობოდეს. 3 კვილი ნიორი და აქვე მაგიდაზევე დავნაყავ და ცოტა აფხაზურ აჯიკასაც გავუკეთებ. დაახლოებით 1 ჩაისკოვზი, აფხაზური აჯიკა, პიტნა და ნიორი კარგად დავნაყე. შემიძლია უკვე დაუმატო ქათამს, კარგად ამოურევ ერთმანეთში. კარგად უნდა ამოვზილო, რომ თანაბრად იყოს გემო გადანაწილებული. შიგთავს ცოტა ხანი გავაჩერებ, რომ გემო უფრო კარგად გაუჭდეს. დავიწყოთ ბალიშის მომზადება. ქათმის ბულიონის ცხიმს გამოვიყენებ, უფრო არომატული, უფრო გემრიელი იქნება. დალუბალი და წითელი ღვინო. დაახლოებით 50-70 მილილიტრი. სანამ ალუბალი ქათმის ბულიონში და ღვინოში იხარშება, მე უკვე სულგუნის ფირფიტებში გადავახვევ ქათამს. ძალიან მარტივად. ქათამი გვერდებიდან ამოკეცოთ და შემდეგ ნელა-ნელა ისე რომ თანაბრად იყოს გადავახვევ. შვენიერი. სოუსი უკვე კარგად უხს და შეგვიძლია გადმოდგათ. ძალიან არომატულია. პირველ რიგში დავასხავ წვენს, ისე რომ თლიანად დაფაროს თეფში. და შეგვიძლია უკვე ჩემი ვარიაცია დავჭრა. Amazia. Შემიძლია უკვე თეფზე მოვათავსო. და გასაფორმებლად ალუბლებსაც მოვუწყობ. ამდენი ნაჭერიც არის იმდენი ალუბალი. ჩემი მშვიდობიანი კულინარიული გზავნილი მზად არის. დროა გავსინჯოთ. ეგრევე ტაფიდანა ესე. აფხაზული არომატებით გაჯერებულმა ქათამმა და სულგუნის ფირფიტამ დამიტოვა განსაკუთრებულად რბილი გემო. ხოლო ამ ყველაფერთან ერთად ღვინოში მოხარშული ალუბალი იყო ძალიან სასიამოვნო. ძალიან კარგია. აფხაზურ გემოებში მოგზაურობას აქ ვასრულებ, ხოლო აფხაზეთში მოგზაურობა კი წინ არის. Რამდენიმე წამში ნახავთ 1 წუთში მომზადებულ ლაიმის ნაყინს და 2.5 მზარეულის კულინარიულ ამბავს. ძალიან მაგარი გამოსილება იყო, თქვენთან ერთად რო გავაკეთე საჭმელი. ეს ერეკლია 13 წლის. Სკოლის შემდეგ ყოველდღე ირაკლი მასწავლებელთან დადის და პურის ცხობას სწავლობს. Როგორც თვითონ გვიყვება, კულინარიით ბავშვობიდან დაინტერესდა. Ჩვენი პატარა და დიდი კულინარი დღეს კულინარიული ამბის გმირია. Რა თქმა უნდა, გავითვალისწინეთ ცომთან მისი განსაკუთრებული სიყვარული და გადაწყვეტეთ მისთვის პელმენის იტალიური ბიძაშვილის, ტორტელინის მომზადება გვესწავლებია. მოკლედ, ცეცხლი აინთო და ორნახევარი მზარეულის კულინარიული ამბავი დაიწყო. Ცომი არის საკმაოდ ყვითელი, ყრივი, ხო, მაგარი, მაგრამ თან ელასტიურიც არის. ეს იმის დამსახურება, რომ ბევრი კვერცხის გული აქვს და პლუს ემოლას ფქვილი, განსაკუთრებული ფქვილია, რომლითაც ამზადებენ პასტას. Ჩვენ ჩავანაცვლებთ ჩვეულებრივი ფქვილით, რადგან ყოველდღიურობაში უფრო ხელმისაწვდომია. Ამდვილი იტალიური კერძი ყოველთვის წადება ზეითუნის ზეთში. კი. თუ გინდა რომ უფრო როგორც დახვეწილი იყოს, უფრო გემრიელი, შეგვიძლია ცოტა კარაქიც გავუკეთოთ. Ძალიან მარტივად, ქათმის ფილე შუაზე გადავჭერი, რომ მალე შეიწვას. Დაახლოებით ამ ასეთი 7 წუთი სჭირდება, ბეკონს სჭირდება 4 წუთი. ასე რომ 3 წუთში, ხო? დავამატეთ უკვე ბეკონს და ერთდროულად დავასრულებთ. Kwili 500 გრამი. ცოტა მარილი. მარილი პირი თავისთავად, ხარები ყავს. კი, ძალიან ცოტას გავუკეთებ. დაღერგილი ციცაკა Mr. ძალიან მოხდება ამ შიფთავს მართლაც უფრო პიკანტურს გახდის. Ვაცალკევთ კვერცხის გულს და ცილას. დამეხმარები, დაგვჭირდება 10 კვერცხის გული და 2 მთლიანი კვერცხი. ქათამი უკვე შეიწვა და ბეკონიც უკვე შეიწვა. თავი აქ არის ახლა რომ ყველში გავუღებ ამას. ეგ ახდება უფრო რბილი. აი ვალერონ ჩამოიწელება, ეგეთი. და ხო, ოტაიში გვითო. ეგეთი მიწია ხინკალში თვითონ. კარტოფილის და ყველის ხინკალი. ელბოსთან ერთად და ეს და გამახსენდა. დავუმატოთ 40 მილილიტრი რძე. რომ უფრო ელასტიური გამოვიდეს ცომი და დავუმატოთ 40 მილილიტრი ზეითუნის ზეთი. გავხეთქოთ კვერცხის გულები, რომ მარტივად ამოზილოთ. გაძლევს მოკიდებული არ უნდა იყოს ცომზე. უნდა შეიძლება გაუნჯობესო კიდევაც რაღაცით. ყველა კარგმა მზარეულმა უნდა იცოდეს ძალიან მაგარი პურის გამოცხობა. ჩვენ მაშინ ჩაკვრა გეკნებოთ მარტო სასწაული. კარგი. წვრილად დავჭერი. ყველგრო შიფთავში დიდები არ ამოვიდეს. დიდი არ იყოს კი. გადავიტან ჯამში და ყველთან ერთად კარგად გადაურევ. პასტის ცომს უხდება სხვათა შორის ზელვა. ნაკლებად აფუებული არის, უფრო მაგარი და უფრო წებოვანი. და შედარებით ბევრი ფქვილი უნდა, როცა შიგნიდან ჩაატრიალო, რომ დააყენო ფორმაში ამოსაფუებლად. აჰა, გამოცდილება. და მე კიდევ ვაფარებთ ამ პარკს ან რამე ეგეც, რომ არ გახმეს. მე ამასობაში ხალხს დავჭერ, ხო? რატო დაინტერესდი ამ სფეროთი? ისე მაინტერესებს შენასაკში ბიჭები ფეხბურთით უფრო ინტერესდებიან, ვიდრე თონის პურით ან თონის ფურცხოვით. მართლა დასწრში ფეხბურთით ვიყავი გატაცებული. შეგონ ეგ პატარა ვიყავი მაშინ. დავინახე რაღაცა ვიდეო, სადაც აკეთებდნენ საჭმელებს და ასე შემდეგ და დამაინტერესა. დავსერჩე YouTube-ში. და აღმოჩნდა MasterChef-ი. უყურებ და დღე მომინდა რომ მეც გავიდე ხა. ნახე თუ შეიძლებოდა ეს პატარებისთვის და აღმოჩნდა რომ ყოფილა ცალკე განყოფილება MasterChef Junior-ი, მანდაც იგივენაირია. გორდონებზე შედარებით რბილია პატარებთან. დიდებთან მკაცრია. შედარებით უფრო რბილად ეყრდნობა პატარებს. ისე მკაცრი ადამიანია. თქმა უნდა, რა სიზავს, იმ მკაცრაც მნიშვნელოვანია, რადგანაც ხარისხი. ძალიან ბევრი ვარსკვლავი აქვს მიღებული მან. ყველაზე მეტად რაც გამიკვირდა, ეს იყო სეზონის 3 MasterChef-ში თვითონ. MasterChef Junior-ის ყურება დაიწყე და პირველ სეზონზე გამიხარდა, იმიტომ რომ ერთ ბავშვი იყო, რომელიცაც გამარჯვებაც მივიდა. დასაწყისიდან, პირველივე სერიიდან. მაგის ფანატი ვიყავი და გამარჯვა. სიმართლე რომ გითხრათ, MasterChef-ში მონაწილეები აღიარებენ, რომ MasterChef Junior-ში ძალიან იჭერები არიან და შეიძლება მათთან რო შეხვდნენ პირისპირ ვერც კი გააკეთონ ამაზე კარგი საჭმელი. რამდენიმე ბავშვმა ორ-ორი წყვილებში დააყენეს და გორდონემზის ყველაზე ძნელი კერძი შეამზადეს. ბავშვებს უფრო მეტი გამბედაობა აქვს, უფრო მეტი რწმენა აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ფანტაზიას უფრო მიუშვებენ ხოლმე. ეგ არის ამეც მაგას ფიქრობ. აი, ზუსტად მაგაზია ძალიან ბერძნელებს უშვებოდა. ხო, ვაგრძელებ ტორტელინების მომზადებას. ცომი უკვე მზად არის, დავასვენოთ, ეხლა ცოტა ხანი გადმოვიტანოთ. ამასობაში მე ამას შევინახავთ 10 წუთით. ჩვენ უკვე დავიწყოთ გაბტყელება ცომის. რა თქმა უნდა, დაგჭირდება გასაბტყელებელი მანქანა. თავთან მე წყალს დავადგა უკვე, ხო? იტალიურ სამზარეულოში სოუსები არის ძირითადად ორად გაყოფილი. არის რძის პროდუქცია, ანუ ნაღებზე მომზადებული და პამიდორზე. ჩვენი სოუსი იქნება გაერთიანებული და ამას ზემოდან მოვაყრეთ ბევრ პარმეზანს. შიგნითაც გავუკეთებ და ზემოდანაც. ნახე რამდენად უფრო დარბილდა. შევხედავ როგორ მოქნილი გახდა ცომი, როგორც კი დაასვენებ. Გავყოთ ერთი მთლიანი 500 გრამიანი გუნდა ჩვენ გავყავით 6-ად. შენ დაატრიალე. Დი ჩაუშვოთ ცომი. აჰა, კაი ნახე. კიდევ ერთხელ. Დაკარგად გამოდის. კი, შვენიერია. მე ამასობაში ტარხუნის ფოთლები განვაცალკევე. ეხლა ჩერი პომიდორს ეს დავჭრი 4-ად. ბევრი არ გჭირდება დაახლოებით 4-5 წელი. საკმარისი იქნება. რამდენი ტორტელი უნდა მომწოდოთ? რა ვიცი, გვინდა რომ ერთი 12 წელი მაინც მომწოდოთ, რომ 4-4 შევხვდეს. კი, ერთი კარგი პორცია ხო? ხო, კარგი, დიდი მოზრდილი პორცია. საერთოდ იტალიელებს ხო უყვართ დიდი პორციები. შენ ალბათ გიყო, მე მიყვარს დიდი პორციები. ყველგან მე ვეძებ ხოლმე ისეთ რესტორანს, სადაც დიდი პორციებია. ამ დროსალათი არ მიყვარს ხოლმე, ყველაზე მეტად რესტორანში. ესეთ პატარათებში ჩააგდები. კი, კი, არის უცნაური საკმარი Tamta ერეკლი აგერა მეც უკვე პარმეზანი გავხეხე დაახლოებით 100 გრამი და მე კიდევ დავაკვირდები თუ მომთხოვა უფრო მეც გავუკეთე. მზად ვართ რომ შევახვიოთ რავიოლები, ხო? დაგჭირდება შიგთავსი, რომელიც მაცივარში შევინახეთ. კარგია, კარგ ფორმაშია, უკვე გაცივდა, გამაგრდა უფრო ერთი ცომი შენ, ერთი ცომი მე. მე ამასობაში მარილს დავუმატებ წყალს. დაგჭირდება კვერცხის გული, რავიოლი და ტორტელინი პრინციპით ძალიან გავს ერთმანეთს. ცომი, რომელიც მზადდება ტორტელინისთვის, იგივენაირად მზადდება პასტა, ანუ ნებისმიერი მაკარონისთვის და ასევე რავიოლისთვის. გადაანაწილე კიდეზე, აი ესე მთელ სიგრძეზე, ხო? კარგია, მშვენიერია. კვერცხის გული, სიგრძე გადაუსვათ. ორივე მხრიდან რო წებოვნება მივიღოთ, ხო? მოკლედ ტორტელინის მომზადება სჭირდება მთლიანი ოჯახი და ნათესავები. აი ეს გადავკეცოთ. შემდეგ, ნახე ისეთი კარგი ცომი ხო გქონდა. მოუჭიროთ აქ და ჩავაჭიროთ. დამარტივია თითქოს. აჰა. მოუჭი და მე თითებით ჩააჭირე. ეხლა აი ამ დაკლაკნილი მხრით გავჭრათ, დავანაწევროთ ტორტელინები. ძალიან ახლოს არ მოჭრა, ხო, ცენტრში გაყევი. კარგია, შეხედე შენი პირველი ტორტელინი, რომელიც ფანტასტიკურად გამოიყურება. აი ახლა აი ამის მოხარშვას უნდა დაახლოებით 3 წუთი მართლაც. სოუსის მომზადებისას დაბალი ცეცხლი გჭირდება, ცოტა კარაქი, დაახლოებით 20 გრამი. ესე იგი, ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არ არის რამე კლასიკური სოუსი. ეს არის ჩვენი ინტერპრეტაცია. ნიორი, ცოტა თხილი მომაწოდე. ახლა კარგი ფერები გვაქვს, იტალიური ფერები, თეთრი, წითელი და მწვანე. უფრო მეტად წითელი ხმარება. კი, ტომატის სოუსი, ეს ერთ პიცა. იტალიურ პიცას რა ჯობია. გიждები, აი, როგორ მიყვარს ესეთი ადამიანები, რომელსაც შემნაირად უყვარს ჭამა. გამომშალი პამიდრის პესტო. ჩვენც მოვემზადოთ, ხო, უკვე მოსახარში. ორი სუფის კოზი, მესამესაც გავუკეთებ. მოვაგროვოთ და ერთად ჩავყაროთ, რომ ერთდროულად კარგად გამოცდილება მაქვს, რომ ზემოდან და მაღლიდან არ უნდა დაყაროთ. არა, არა, ხო. შეგეშხებებათ და ცოტა ყველი, სანამ ადუხდება, აუცილებლად ყველი უნდა დაუმატო, რომ კარგად დადნეს და ყველთან ერთად ეს ნაღები უკვე დიდი ჩაყარე. ადუხდება. ჩავყაროთ და დავინიშნოთ დრო. 2-3 წუთი მოვხარშოთ. ეგრე პამიდორი მომაწოდე რა ცოტა. ჩემი აზრით, ყველაზე მაგარისა, რაღაც ახალს ვცდილობ და ახალს რო ვაკეთებ. ესე ცომთან არასდროს არ მიმუშავია. ტორტელინის და რავიოლის ცომი ახალი იქნება შენთვის. პამიდორის მერე დაუმატე ტარხუნა, ფერი რო შეინარჩუნოს და არომატი უფრო გაუღვიდეს, გამოგვთ. ამ შეჭდება ახლა ტორტელინი. ტორტელინი მზად არის. გადავიტანოთ სოუსში. რა კარგია. მამაზად გამოიყურება, აი ესეთივე ცომით შეგიძლია მოამზადო ნებისმიერი ფორმის პასტა. ბოლო. ერეკლე, შენი დახმარება მჭირდება. მე დავასხავ, შენ ყველი დაახეხე. პარმაჯანო. პარმაჯანო. ვაი, ვაი. ხერა. ზედმეტად არ მოითუშა. დარჩა თან ესეთი მთელ-მთელი და კარგად ჩანს და უხდება. ძალიან თან ფერებშიც კარგად არის. მიდი შენ დაახეხე. აუ, სოუსია რაღაც ფანტასტიკური, რადგანაც ფერი აქვს უკვე ძალიან გემრიელი. სუნი ხო საერთოდ წარმოუდგენელი. გავსიჭოთ, რაღაც გენიალური გამოვიდა მე მგონი. აუ. აი, სოუსებში. ძალიან კარგია. ძალიან კარგია. Awasiti givreli tortelini mi ağır makarnaçalı. Sakşıuna bağlık. Toy say. Uçuyor. İyi ki de tam mamas dedes daha çok mat daha saklı ha. Didisi yapmadı bir. Damcılar. Ocağı ona çarptı. İmit o gamovi deseti gemriyeli rom. Eştat molam zaten. Tutsatal eğer tüm kolafres orada işkabet. Damcılar pevriş roma çirdeba. Tres o Italian makarna. İmit ora Italian makarna musil böyle. O tutan akromoydi de. Განთანხმდა დროგავაკაცი საჭველი. ორნახევარი მწარეულის კულინარიული ამბავი, აი ასეთი იყო. Პილმენი თუ ტორტელინი? აღმოაჩინე გურმანია ვებსივცეში. შემოდი 1 ტვიჯიზე და იპოვე ყველაზე გემრიელი გადაცემა. მოგძებნე Facebook-ზე. გამოგყევი Instagram-ზე და თვალი ადევნე გემრიელ ფოტოამბებს. გამოიწერე ჩვენი არხი YouTube-ზე.